إنا جعلنا في أعناقهم أغلالا فهي إلى الأذقان فهم مقماحون وجعلنا من بين أيديهم سدا ومن خلفهم سدا فأغشيناهم فهم لا يبصرون وسواء عليهم أنذرتهم أم لم تنذرهم لا يؤمنون إنما تنذر من اتبع الذكر وخشي الرحمن بالغيب فبشره بمغفرة وأجر كريم إنا نحن نحيي الموتى ونكتب ما قدموا وأثرهم. ჩემი ქმრის პირველი ცოლი ვარ. იმ დილით, როცა ეს ამბავი შევიტყე, ბრინჯს ხარშავდი. დედამთილს ვთხოვდი, უამრავი საქმე მაქვს, იატაკი შენ მოწმინდე მეთქი. მერე ჩემი ქმარი ჩემოვიდა, შემომხედა და დამიბერდი ცოლო, მითხრა. მოვიდა დრო, უნდა გამოგცვალო. თავიდან ბევრი ვიცინეთ ამაზე, დედამთილმა უთხრა, ჩემი თანხმობის გარეშე მაგ საქმეს მაინც ვერ იზამო. მეც უპასუხე, რა უხუნჯობაა მეთქი. მერე მომიახლოვდა ეს ჩემი ქმარი, დაიხარა და ყურში მითხრა. ახალგაზრდა სახლის საქმეებშიც მოგეხმარება, თანაც შენ უკვე დაჭკნი, მე კიდევ ახალი სისხლი მჭირდებაო. 20 დღე და 20 ღამე მოვთქვამდი მას შემდეგ, მაგრამ ქმარმა გადაწყვეტილება არ შეცვალა. მერე მათი ნიშნობა იყო, მერე ქორწილიც. ეს ისტორია არც ისე ძველია და ერთი ავღანელი მუსლიმანი ქალის ცხოვრების ნაწილია. შაშან სპექტაკლიც კი დავდგი მათ ცხოვრებაზე. უჩვეულო გამოვიდა, მაგრამ მძიმე. ხშირად ვფიქრობდი ავღანელ ქალებზე. მერე ჩვენთან მცხოვრები აზერბაიჯანელი მუსლიმანი ქალების ბედითაც დავინტერესდი. ვინ არიან, როგორები არიან, რითი სუნთქავენ. Aida. Lamia. Dastan. Banufsha. ეს გათხოვილი იყო პირველად. შეყვარებული არ ყოფილა, გათხოვდა ისე რომ მშობლებს უნდოდა. მერე 4 თვის მერე იქიდან გაშორდა, გაცილდნენ. მერე 5-6 წლის მერე ამან შეიყვარდა თავისი მეზობელი. და ერთმანეთი ძალიან უყვარდათ. ამაზე უმცროსი ყოფილა ბიჭი. 4 წლით. და ამათ ძალიან უყვარდათ ერთმანეთი, მაგრამ მარტო ბიჭის დედას არ უნდოდა ეს, იმიტომ რომ ეს მეორე ქმარი ეყოლებოდა. ხო. მერე ესენი მაინც შეუყვარდათ და წაიყვანა ეს გოგო. და ცალკე ცხოვრობდნენ ქირით. თბილისში. იმის მერე ერთხელ ბიჭს დაურეკიათ, რომ დედაშენი ძალიან ცუდად არის, მოდი კვდება რაღაცაზე. ბიჭი რო წასულა თავის დედასთან, იმის მერე რომ ამ გოგოსთან რომ მოვიდა დაბრუნდა, სხვანაირად ყოფილა უკვე. სულ ტიროდაო.
var hası belədir. Benim ailem Kazak rayonunun Xanlıqlar kəndində. Azərbaycanში davibadəm, Qazaxşı. Anadan olandan sonra, atam öləndən sonra მამის გარდაცვალების შემდეგ საცხოვრებლად სომხეთში გადავედით. შემდეგ საქართველოში ჩამოვედით. Gürcüstana köçmüşük. Şindilər kəndində. ჩემი ძმა აქ სკოლის დირექტორი იყო და სოფელში ცხოვრობდა. შინდლარში. ისე დილბაზები ვართ, კარგი გვარის წარმომადგენლები. Direktorudur Şindilərdə. დილით ადრე ვდგები, გამოვდივარ ეზოში, სუფთა ჰაერზე, ვანიავებ ოთახებს. ადით მეორე სართულზე, ნახეთ რა სისუფთავეა. თან მარტო ვაკეთებ ყველაფერს, ამ ბებერი ხელებით. ჩემ დასაცმელსაც მე ვრეცხავ. ჩემმა შვილმა ძველი სარეცხი მანქანა ჩამომიტანა და ახლა იმას ვხმარობ. და კიდევ ვლოცულობ. ვლოცულობ ჩემ შვილიშვილ აზიზს ბიჭი ეყოლოს და ვინც ამ ამბავს პირველი გამაგებინებს, 50 მანეთს ვაჩუქებ. Один раз я сидела в ერთხელ სავარძელში ვიჯექი და გარდავიცვალე. умерла. Процесс смерти ღმერთმა სიკვდილის პროცესი დამანახა. როცა მოვკვდი, დავინახე, როგორ ამოვიდა ჩემგან სული. საით გაფრინდა. და ისიც ვნახე, სად ხვდებიან ადამიანები გარდაცვალების შემდეგ. ყველა ეს ეტაპი გავიარე და ასევე ეტაპობრივად დავუბრუნდი სხეულს. Я попал в другой სხვა სამყაროში მოვხვდი. სხვა სამყარო დავინახე. მიწიერებასთან არანაირი კავშირი არ აქვს. იქ ისეთი სილამაზეა, მხოლოდ სიზმარს თუ შეადარებ. Это только во сне можно видеть. رب زيدني علما بالحق بالصلاة اللهم صل على محمد وآل محمد. ერთხელ აქ გარდაბნის რაიონში სოფელი ნაზარლოში მოიყვანა ეს გოგო თავის ნათესავებთან. რომ სტუმრად წავიდეთ. რომ მოსულან აქა, ამას უთქვია, რომ შენ დარჩი აქა, მე მარცხნი შევიდეთ. ხო. რომ შენ აქ დარჩი, მე ერთ-ორ დღეში ჩამოვალო. იმის მერე ეგ ბიჭი არ მოსულა. და ასე დაიტანჯა ეს გოგო, აი გიჟივით რა, აი ასე ყოფილა ამის მდგომარეობაში, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ყოფილა. და დაჟით ვერ მიდიოდა თავის სოფელში. ეს გოგო რომ აი ძალიან თავისი ამაზე უმცროსი ძმა არ უშვებდა, რატო გათხოვდი მაგ ბიჭს, რომ იმასაც რატო არ უნდოდა, დედამის რო არ უნდოდა, იმიტომ. თან ამაზე უმცროსი რო იყო. მე აი ერთ წელიწადი ნახევარია მგონი ეს ბიჭი ცოლი მოიყვანა. და შვილი წყავს უკვე, მაგრამ ამან კიდე ელოდება რომ ჩამოვა შევრიგდებით და რაღაცა კიდე აი სიკვდილამდე შევიყვარებო და მიყვარსო. Сегодня у нас хна. დღევანდელ დღეს ინის დღე ქვია. ქორწილი ხვალ გვაქვს. სიძესთან 14-ში. У нас отдельно бывает. ჩვენთან ცალ-ცალკეა მიღებული. ქორწილისთვის სხვა კაბა გაქვს? Да, для კი, ქორწილისთვის სხვა მაქვს. როგორცაც იცვამენ ხოლმე პატარძლები. თეთრი?
ხვალისთვის რძისფერი კაბა მექნება. 14-ში კი აუცილებლად თეთრი და ფატაც. როგორ გაიცანი? შეიძლება ითქვას, რომ მშობლებმა გამაცნეს. აქაური არ არის, რუსეთიდან ჩამოვიდა, მოსკოვიდან. იქ ცხოვრობს? ესე იგი აქედან წაგიყვანს. კი? სად დაიბადა? აქ, აქაურია. შეიძლება ითქვას, რომ მეზობელიცაა. ყველაზე საუკეთესო რაც ცხოვრებაში გადამხვდომია, ჩემი უფროსი ძმის ქორწილი იყო. უამრავი ხალხი მოვიდა, ვიდეო კამერებით იღებდნენ. ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს მთელი მსოფლიო ჩემი იყო. უსახლკარო ვარ და ყველაზე დიდი დარდი ესა მაქვს. ჩემი სახლი მინდა მქონდეს. ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი კარგადაა. ბედისაც კმაყოფილი ვარ. შვილებიც მყავს და შვილიშვილებიც. ჩემი გოგონა გავათხოვე და ეს იყო ყველაზე რთული პერიოდი ჩემს ცხოვრებაში. სულ ვტიროდი. მაშინ რატომ გაათხოვე? რა მექნა? ის ბიჭი იყო ყველაზე კარგი კანდიდატურა. ჩემი ქმრის ბიძაშვილს გავაყოლე, შეძლებულს. ასია, თუ ვათხოვებთ, საუკეთესოს ვარჩევთ. აბა ისჯობია ვიღაცას გაყვეს და სიღატაკეში ჩავარდეს. თან ჩემი პირველი შვილი იყო და ამის გამო ძალიან გამიჭირდა. ყველაზე ბედნიერი დღე ჩემს ცხოვრებაში მაშინ დადგა, როცა ბიჭი გამიჩნდა. მე 5 დასთან ერთად გავიზარდე და ვიცი ეს რას ნიშნავს. ამიტომ ვაჟის ყოლამ ძალიან გამახარა. 10 წელი ვცხოვრობდი რუსეთში, უსაბუთოდ. და იქ შემატყობინეს, რომ მამა გარდამეცვალა. ჩემი ქმარი ამ დროს ბაქოში იყო და შეძლო საქართველოში ჩასვლა. მე კი იქ მოვთქვამდი, რუსეთში. ძალიან იმოქმედა მამის სიკვდილმა. საბუთების პრობლემა მქონდა და იმის საშუალებაც არ მომეცა, დამეტირა. საფლავის ქვაც მზად მაქვს. ჩემ შულს გავამზადებინე. ჩემი ქმრის გვერდით, რომელმაც მართალია მიმატოვა და ბევრჯერ მიღალატა, მაგრამ მაინც იქ უნდა დავიმარხო. მოკლედ აკიფი დამარხავს, შვილი. დანარჩენებიც ჩამოვლე. და მორჩა.
მაშინ ბაქოში ვცხოვრობდით, როცა ჩემი ქალიშვილი 15 წლის ასაკში ნერვული სტრესის შედეგად დიაბეტით დაავადდა. სწავლის გაგრძელება ჰქონდა გადაწყვეტილი, გათხოვებაზე არც უფიქრია, მაგრამ ისე მოხდა, რომ მოიტაცეს. ქმართან დიდხანს არ უცხოვრია, არ გამოადგა. წამოვიდა. მისგან გოგონა დარჩა. ახლა ის გოგონა 4 წლისაა. ნოემბრის თვეში ბავშვმა ტანზე ძლიერი დამწვრობა მიიღო. სხეულის 70% დაუზიანდა. დედა აბაზანას უმზადებდა. იქვე ქვაბით მდუღარე წყალი ედგა. ბავშვი ძალიან ცელქი იყო და იმდენი მოახერხა, რომ ქაფქაფა წყალში ჩავარდა. ჩემმა ქალიშვილმა გამაფრთხილა, თუ კი ბავშვს რამე დაემართებოდა, თავს არ იცოცხლებდა. ექიმებს ვემუდარებოდით, გოგონა გადაერჩინათ. ვპირდებოდნენ, რომ ძალისხმევას არ დაიშურებდნენ. თქვენ მხოლოდ ილოცეთ და ღმერთს შესთხოვეთო. ძიმე მდგომარეობა იყო. ჩვენ მასწავლებლებს მწირი ხელფასი გვაქვს, ამიტომ უზარმაზარი კრედიტის აღება მოგვიწია, რომ ბავშვი ფეხზე დაგვეყენებინა. 54 დღის შემდეგ, როცა გადახოვებზე დავიწყეთ სიარული, ჩემმა შვილმა მითხრა, მირჩევნია მე თავად გავუგეთო. არ შეეძლო იმის ყურება, როგორ აცლიდნენ ბავშვს ახოვებს და როგორ ზდიოდა პატარა სისხლი. ჩემს ქალიშვილს ღამღამობით არასოდეს ძინავს, რადგან ბავშვი გამუდმებით დირის. მხოლოდ დილით 2-3 საათით ასწრებს გამოძინებას. ვეუბნები, რომ გმირია ასეთ ტანჯვას რომ უძლებს. საკუთარი თავი აღარც ახსოვს. რა თქმა უნდა, არსებობენ დედები, გმირი დედებიც, მაგრამ ის ჩემთვის ყველაზე დიდი გმირია. ყველაზე მეტად ერთგული ადამიანი. აი ეს არის ჩემი ტკივილი. ხუთი ბავშვი მყავს. 3 ბიჭი, 2 ქალიშვილი. ზოგჯერ ქმართან ვჩხუბობ, ადრე მიდის სახლიდან და გვიან შემოდის. ბიჭი თურქეთში მუშაობს, უფროსი გოგო გათხოვილია, უმცროსი ქმარს გაცილებული. დედამთილი არ უვარგოდა. ყველაზე ბედნიერი დღე მაშინ მქონდა, როცა 3 ქალიშვილის მერე ბიჭი გამიჩნდა. 10 წლის შემდეგ. ეს გოგო მეკითხება, ყველაზე მძიმე დღე რომელი იყო შენ ცხოვრებაშიო? ვეუბნები, როცა მამა მომიკვდა მეთქი. ისი ამაზე მძიმე რა უნდა იყოს? სხვა რამე კიდე გაიხსენეო. აგერ შვილი გავათხოვე მეთქი. მერე სიძეს ბეჭედი უკან დავუბრუნეთ. რა ვიცი, რაღაც ნაჩქარევად გამოგვივიდა. მეტი რა ვუთხრა, აბა? ერთი წლოვანებისა ვართ ჩემ მეუღლესთან. მაგრამ ჩემ დაქალს უფრო მოსწონდა ეს ბიჭი. და ჩვენ 3 დაქალები ვიყავით. და მე და ის მეორე გოგო ვარიგებდით ამად. მე ჩვენ ვიცოდით, რომ ამ ბიჭს არ უყვარს ეს გოგო. ნუ რა ვიცი, გოგოს უყვარდა, მაგრამ მე იმის მერე ჩვენ დავამთავრეთ სკოლა, აი მეც გარდაბანში ვცხოვრობდი, ისიც გარდაბნელია, მაგრამ არასდროს არ მინახია. ეგ ბიჭი იმის მერე სკოლის მერე. მე ერთხელ ჩვენთან ჩემ ძმას დაურეკეს, რომ ვიღაცები თქვენთან მოვდივართო რა. რომ მოვიდა მე რო ის ბიჭი შემოვიდა, ისე გამიკვირდა, даже გამეხარდა კიდევაც, რომ აი რამდენი ხანია რომ არ მენახა.
და ყურანით შემოვიდა. აი ერთი სიზმარი სამჯერო ნახო ყოველ დღე. აი ეგ უკვე ღმერთისგან არის. ეგ აუცილებლად მოხდება. ხო და ეს რო ვილოცეო, მე უნახი ვარ სიზმარში. და უცბად რო გავიღვიძეო და შენ გამახსენდიო. და მოვედიო აქაო, შევეკითხე ბიჭებსო, ეგ გოგო გათხოვილია თუ არაო და მოვიდე ჩვენთან. ეხლა ჩვენ უფრო ადრინდელი დრო არ არის. მთლიანად არ შეიძლება კაფეში წახვიდე ბიჭთან ან რაღაცა ჩვენ რელიგიაში ჰარამია, ჰარამსიძახიან ჩვენთან. მაგრამ მაინც რა ვიცი თუ ეხლა გინდა რომ გაიცნო, კარგად რომ გაიგო რანაირი ტიპი ან ხასიათებია, მგონი ერთ-ერთ მარტო არა. ოღონდ მარტო არა. ან გოგოსთან ერთი ვიღაცა ეყოლება, ბიჭი ახლა შეუძლია მარტო რო იყოს. რომ არის დამტკიცება, რომ ეს ამათ შორის მარტო სექსი არა. ხო, მარტო ეს არის, რომ ლაპარაკი. И всё. 14 წელი 2 კვირის წინ შემისრულდა. ჯებებმა სასიძო იპოვეს. კარგი კაციაო, მდიდარიაო. კბილები არ უვარგოდა, მხოლოდ და ბებერიც იყო. მაგრამ მით უკეთესიო დედაჩემა. ესე იგი ჩემს გოგონაში უფრო მეტ თანხას გადაიხდისო. ჩემთვის არაფერი უკითხავთ. უბრალოდ ის მითხრეს, რომ ბაჯაღლა ოქროს საყურეს და სამაჯურებს მაჩუქებდა. ოჯახს კი 300 კილო ბრინჯს, 150 ლიტრ საჭმელ ზეთს, ერთ ძროხას, რამდენიმე ცხვარს და $600 გადაუხდიდა. მშობლები მაშინვე დათანხმდნენ. მე კი სხვენში გავიქეცი და რამდენიმე დღე ვტიროდი. ოსნე საეშტადი, ქაბულელი წიგნებით მოვაჭრე. ავღანელი გოგონას მონოლოგი. იცით, დიდი ოცნება მქონდა, რომ BBC-ში ვიმუშავებ ჟურნალისტად და ვისაც კი ვეუბნებოდი ამის შესახებ, ყველა მეუბნებოდა, ეგ არის მხოლოდ ოცნება. ხარ ისეთი სოფლიდან, ანუ რთულია რა ერთი სიტყვით. სკოლიდან ან გაკვეთილებიდან გვიან მივდივარ სახლში, მე 7 საათზე, ზოგჯერ 8 საათზეც მიწევს სახლში წასვლა, ან დაღამებისას მივდივარ და უკვე იწყება ჭორები. გვიან მოდის გოგო სახლში, როგორ შეიძლება ეს ასე. წესი, ტრადიცია, ადათია ეს უფრო, ან გახდი თუ არა 17-18 წლის უნდა გათხოვდე, ოჯახი უნდა შექმნა. თუ არა და აი შინაბერას ეძახიან, ან და რაღაც რაჭირი აქვსო ნეტა ამიშვის არ თხოვდება, აქ-იქ დადის. ანუ რთულია საზოგადოებაში აქტიურ ცხოვრებას რო ეწეოდეს ქალი. მით უმეტეს 17 წლის გოგონა. უკვე მე-9 კლასში ვიყავი, ჩემს სანათესაოში გოგონებს ათხოვებდნენ ადრეულ ასაკში და დაიწყო საუბარი, რომ მალე შენც გათხოვდები, ოჯახს შექმნი და რა თქმა უნდა კატეგორიულ ვარზე ვიყავი მე ამისი, რადგან მინდოდა განათლების მიღება, ახლაც მინდა თავისთავად.
კლასში სულ არიან ქართველი გოგონები, აზერბაიჯანელი მე ვარ და სულ ვეუბნები მათ, რომ თქვენ სარგებლობთ იმ თავისუფლებით, რომელიც დაბადებიდანვე გაქვთ მინიჭებული. აზერბაიჯანელი გოგონები ამ თავისუფლებისთვის ძალიან ბევრს ვიბრძვით.